რუსეთის ფედერაციის მიერ გამოგზავნილი დივერსიული დაჯგუფებები პანკისის ხეობაში დივერსიული აქტების მოწყობისთვის ემზადებიან. ამის შესახებ ექსპრეს ნიუს ჩეჩნეთიდან ინფორმირებულმა წყარომ ექსკლუზიურად აცნობა, რომელმაც სააგენტოს დივერსიული დაჯგუფებების ადგილსამყოფელისა და შემდგომი გადაადგილების მარშრუტის შესახებ ინფორმაციაც მოაწოდა. მისი მტკიცებით, დივერსიული დაჯგუფებები ჩრდილოეთ ოსეთისა და ჩეჩნეთის რესპუბლიკების ტერიტორიაზე სამ ძირითად ნაწილად არიან გაყოფილები. კერძოდ კი ვლადიკავკაზში განთავსებული დივერსიული ჯგუფი აღმოსავლეთით დაბა ალგორში არის დისლოცირებული და სავარაუდოდ ისინი მითითების მიღების შემდეგ დაბა მიზურში გადავლენ, ხოლო ბოლო ინსტრუქციას სოფელ ზემო ფიაგდონში მიიღებენ, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე დაბა სიონს ესაზღვრება. რაც შეეხება მეორე დივერსიულ დაჯგუფებას, მათი შემადგენლობა უფრო მასშტაბურია და ამჟამად გროზნოდან დაბა ლახავარანდაშია დისლოცირებული, ხოლო მესამე ჯგუფი კი სოფელ კირშია დაბანაკებული. წყაროს ინფორმაციით, დივერსიული დაჯგუფებების საბოლოო დისლოკაციის ადგილი საქართველოს საზღვართან მდებარე ჩეჩნურ სოფლებში მოკოკში და ცუტრახშია. აღსანიშნავია, რომ წყაროს ინფორმაციით სოფელი ცუტრახი ჩეჩნეთის რესპუბლიკაში ბოლო დასახლებული პუნქტია, საიდანაც დივერსიული ჯგუფები მოქმედებას პანკისის ხეობის მიმართულებით დაიწყებენ. დივერსიულმა ჯგუფებმა სამთო მომზადება გაიარეს. აღნიშნული ინფორმაცია ექსპრეს ნიუსმა ჩეჩნეთსა და ინგუშეთში ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებთან გადაამოწმა, რომლებმაც პირად საუბარში მსგავსი მზადება დაადასტურეს.